ევროპა ლენინისაგან დარღვეული და როდესაც მუშალა გაიქცა და იქიდან ამოვიდა ბოლო სასოფლო აქ არის სადგური ნახეს სამი გვარი. ერთზე რომ მეტყვის მაცხოვარი გაგროვდა ორი, გვერდებზე როდესაც მაცხოვარი აწამეს, იქიდან დაავადებული გვარზე გაგროვდა. რომ გაიგოთ ეს ჯვარი რომელი იყო მაცხოვარი ჯვარი, ამ დროს მოიასვენენ ახალგაზრდა ბავშვს გადაწვით და როდესაც დაადეს მაცხოვარი ჯვარი, უმეტეს მაცხოვარი იყო ჯვარი გაკრიტე, ბავშვი გაცოცხლდა. და ეს ყველა თქვათ მოხდა ერთეთი სასწაული და მაშინ ბევრმა ებრაელმა იცამა, ბევრმა იუდეველმა იცამა იესო ქრისტე. და მაშინ ეს ჯვარი ყველას უნდა მიახსნებოდა ამ ჯვარს, მაგრამ პატრიარქმა მაკარიმ ეს ჯვარი აღამაღლა ზემოთ და ყველას დასანახად აღამაღლა და ამ ამით დაეხო.